2001 წლის 31 ივლისის გადაწყვეტილება აღუსრულებელია. 2001 წლის უზენაესი გადაწყვეტილება რომ აღსრულდეს, პირველ რიგში უნდა მოხდეს დალუქულ დაყადაღებული ქონების გადამოწმება, რომელიც გვაბარია სისხლის პასუხისმგებლობით და რაც მთავარია, რასაც ამბობს ეკონომიკის სამინისტრო და იუსტიციის სამინისტრო აღსრულებული გვაქვს, ის საახსრულო ფურცელი ჩამოართვა, დაუხია უზენაესმა და ახალი გამოუგზინა 2008 წლის ივნისში. ბატონ ზურაბ ბადაიშვილს ჰქონდა 9 რიცხვად 9 ნოემბრამდე ზუსტად ვადა, რომ აღესრულებინა სასამართლო გადაწყვეტილება, მაგრამ ეს უშედეგო აღმოჩნდა. ჩვენ შევიკრიბეთ დღეს პარლამენტის წინ და მსვლელობა გავაკეთეთ ზუსტად აქამდის, რომ კიდევ ერთხელ მოუწოდოთ, რომ აღესრულოს სასამართლო გადაწყვეტილება. წინამორბედ შემთხვევაში კიდევ ერთხელ მოუწოდებთ, მოძრაობაში ნოემბრის ახერხ რა თქმა უნდა, თუ არ აღასრულებთ, ჩვენ უფრო ფართომასშტაბიან აქციებს გამართავთ.